გამარჯობათ, მე ვარ webles.do.am-ის მთავარი ადმინისტრატორი მიხიჩი და ამ ვიდეო გაკვეთილში მე თქვენ გასწავლით, თუ როგორ უნდა გავაკეთოთ, თუ როგორ უნდა შევუცვალოთ ჩვენს უქოზს საიტის პაროლი. თუ იმ შემთხვევაში თუ ვინმე გაგვიტეხა და ასე შემდეგ. ამისათვის შევდივართ საიტის მთავარ პანელში. შემდეგ security, აი აქ security ვაწვევით და შემდეგ change active password. აქ რომელზე გვინდა შესვლა, web password, და გადავდივართ მეორეზე, separate password. აქ ვწერთ ეხლა ახლანდელ პასვორდს და აქ ეხლა რომელიც უნდა იყოს, მაგალითად აქ ჩემი სახელი ფეთის, ესე იგი საიდუმლო კითხვის პასუხი ჩავწეროთ და დავაჭიროთ save. შემდეგ ეხლა ვნახოთ, თუ ეხლა ამის შემდეგ კი ეს პაროლი შეიცვლება და იქნება შეცვლილი. აი desktop panel ხელი თავიდან აბა თუ შეჩართოს პანელ. ხლა აღარ თავს, აი რამოდენიმე ხანი ვაცადოთ, დაველოდოთ ჩვენ საიტზე შემოდით. თუ ეხლა თქვენ YouTube-დან ან my video-დან გიყურებთ და გაერთეთ რა. მარტო ვებმასტერებისთვისაა საიტი და ასევე შემდეგ სხვა. ესე იგი თამაშები და ასე შემდეგ პროგრამები. ასევე Photoshop-ის სტილებია, Windows-ებია და ვინც საიტს ხმარობს და არ იცის და უნდა დაწყება, შემოვიდეს ჩვენ საიტზე და გაიეროს რეგისტრაცია და შემდეგ კი ისწავლოს ვებმასტერობა. ეხლა ისევ შევიდეთ აბა. ჭედავს სატესტო პანელ. მოკლედ, ეხლა მივიდა გავთიშავ. დავასტოვებ და თქვენ როდესაც შეხვალთ და მოგთხოვთ პაროლს, მაშინ თქვენ აკრიფებთ თქვენი რაც პაროლი ჩაწერეთ წეხან, ახალი პაროლი და შეგიყვანთ. ეს კარგად მზადდებოდეთ.